მოგესალმებით მეგობრებო, დღეს მე შევედი ჩემი მეგობრის აკაუნტზე და ვთამაშობთ ერთად. ახლა გამინაწილა ნივთები და შემოდის ახლა ჩემი მეგობარი, ამას რეკლამები ერთვება ხოლმე და რა ქვია, არის ასე შემდეგ. აქ არის ხო სასაცმელები ეს. ასეთი მოხდილია. ლუკა, სად ხარ? აქ არის, აქ იქნება ჩემთვის ერთი ტოტემი. სად არის შედებული? ესენი მომეცი. ბებია, არ შემოხვიდე ორი წუთი. დაგიბრუნდით მეგობრებო. კიდე აგდებს ჩვენ მეგობარს. აი მეგობრებო, ეს ძალიან ფქილი. ეს არის ახლა ჩვენ ცხენების აქ რა არის ბიჭო? ცხენები, ეგ ბიჭო არის რაღაცა მინდოდა მაშინი. წამო ცხენები გამოვიყვანოთ გინდა. ტოტემი არა გიღია? კი მაქვს აქ შეგავია. ის სად არის? ეს ციხე სიმაგრე. ბიჭო ის ფერმა. ეგ ეს ფერმა არის? ბიჭო, ან ხო განახე ფერმა ვერ ავაშენე კარგად. ამზევით რა ხდება? სად? ამზევით. მათ არაფერი. აა მე ბუხარი უნდა გამეკეთებინა. აქ ხო არის ის? აუ წამოდი ლუკა რა ვიკატავ ცოტა. ბიჭო, არა. შეიყვანე. გამინახე. კი, შეიყვანე. ხო მე ბიჭო არ გამოვიდეს ის წამო. ოპა. სად არის ის ჩემო? მათ რომელიც გინდა იღე ხო. გამო. შია. მოდი, მოდი. ფუ შენ რას ვაკეთებ? 15 შემწვა არ. საჭმელში მეგობრებო არ გვიჭირს. 59. გვიტევენ. სადა? მოდი ძმა. ნახე ახლა რა მოვწეწე. ბიჭო ეს არის ზევი. ბიჭო დაგვეხა წამოდი. ის მოდის ასაფეთქებელი და. სად არის? რა გავანადგურეთ ორივე? ის ბიჭო, ისინი სად არის? რა? წერაქვი და ეგენი. წერაქვი ბიჭო საწევი მე მაქვს. რამდენი? ერთი. მე მეორე შენს გავაკეთე. აქ არ კიდე ჩესტები რამდენი გაქვს? მათ ამიჯოს აქ. რა იო? 43 დაიმონდიო. ბიჭო მე მაგაზე ვიწვალე ეს წვიმში. რამდენი იწვალე? 10. აღო კი და გადმოეწერე და შემოგვიგე. ხო, თუ გადმოიწერთ ბლოკ კრაფტის არა, სამი D საწერ და ამოგიგდებთ. კაცი არის ხელში. კაცი არის ხელში უკავია წერაქვი თუ რაღაც. წერაქვი. დამარცხეს ლუკა. სად ვარ? ვინ კლას? ბიჭო, მე მიშვი, მე მიშვი. ზომბმა დამაყარა. შინახვა. ო, რა ლამაზი მთვარეა. რა დამაყარა ისი? თუ თუ უცებ იყო. ქოპლი მოტ დამაყრეს. წამოდი ვიზი. შენ ისინი მანახე. წამოდი. საგიყრია ნაგავები. სახლის ასაშენებელი. მე ვიზინე და შენი არ ვიზინე. შემოდი ლუკა. ნახე მატრა მაქვს. ესე ვჭირდება. ა კიდე მაქვს და დაიმონდი. რამდენი მაქვს? აქ. ასე. ეგ ხო ბევრი მაქვს. კიდე. კიდე. ლუკა მოდი დავიზინო. კიდე. არა. ჯერ არ მინდა. და კიდე. მეგობრებო, ჩვენ დეიდაში ზუბა გავთქვა და არ შეიმჩნიოთ. აგე შემოვიდა ახლა. რამშიო შეიწვიმა. წამოვა დავიზინოთ ახლა. აქ შემოდი იმათ, გას ცოტა ხან შუა მაგრამ ხوانამდე მოვითბო. ვინ დაეცა ცეცხლზე? მე. გათენდა? საწმელი არ შეიწვა. მთელ ღამესო დატოვეთ მეგობრებო და არ იწება ის საწმელი. ამ დროს ის ჩემი ო, მე მწვანე ისინი გამომადგება. ოპა, ოპა, ფიქრობ. შემწვია. შენ წარქათალი იყოს მაგ. გამიშვი. ახლა მე უნდა ავაშენო ბუხარი მეგობრებო. 60 მოდი მოგცე ბიჭო ის უნდა გინდოდა. მაქვს. ქვები 64 სტაკი. აგე. 364 სტაკი გვაქვს. ე რატო ამახვილებ რკინას მაგ? სჭირდება და. რაში? რაღაცამ დამაყარა. ხეები. გაფეთქდა ამისი. რა გაფეთქდა? მაგრამ არა უშავს ამოვაშენებ ამ სამებს. 64 სტაკი ხე მაქვს. ხე მომეცი ცოტა მეტად. აქ იქნება ხე. მანდაც არ მინდა ჯერ. ხე არც მაქვს რა. ძალიან ცოტა მქონია. წერაქვი მინდა. აა, ჯერ მაქვს 64 სტაკი მოგცე. წერაქვი მინდა. აჰა, მერე მოდი. მომე. სად ხარ? შენ მოიხოდები უკვე, ხო? შენ მოხოდილი იყავ. თუ რამეა აქ ნახე. რეები მაქვს გაკეთებული. აქ მე ვაკეთებ ბუხარს გავაკეთებ და დაგიბრუნდებით. ლაშა. აა. ის შენ გააკეთე, მოდი. შენ მოდი ეს გააკეთე თქო. რა? ეს მოაწვი. სკამი. კიდე. კიდე. გადი ახლა. მოდი მე ხე მე დავატრიალებ. ახლა მეგობრებო, გამოგერთვებით და ბუხარს რო გავაკეთებთ დაგებრუნდებით. დაგებრუნდით მეგობრებო, ცოტა დაგვაგვიანდა, იმიტომ რომ ახლა სანამ ეს იმასმის დაგვაგვიანდა. მე ვეღარ ვითამაშ. რატო? გევედი უკვე და. კაი, ლაშა! ჯერ ხა. მიშველი მე? რა შვები დებილი? დაახტი შვიდევით. მეგობრებო, ახლა ჩვენ.